მე-14 წელიანი გახდება ივლისში უკვე, რაც ასე დამემართა და მწევარ და მიჭეჭული ვარ ლოგის. წოლის დროს კიდე ემატება ნაწოლები და მაქვს მძიმე მდგომარეობა. ჩემი შვილი გადმოვარდა ავტოავარიის შედეგად და დაზიანებული აქვს ზურგის ტვინი. კისრის მეშვიდე მალა აქვს გატეხილი და გატეჭყილი აქვს ზურგის ტვინი. ყოველდღიური ხანწმება მივარდება ყოველდღე, დაბლა დაეცემა ხოლმე, ჩამოდის 50-40-ზე და ვარ ტკივილების გარემოცვაში. შეგრძნება და რამე არ გააჩნია მხრების დაბლა, ხელები დეფორმირებული აქვს და წევრქემოთხოს უმთლად შეზღუდული. თავსიქთიქს არ მაქვს, ის რაც შემიძლია იმას ვაკეთ და მეტი არ შემიძლია. უსახსრობის გამო საერთოდ არაფერს წყიდო არ შეგვიძლია, ვერ ის პენსია არ არის საკმარისი და ჭირდება ლეიბი, მედიკამენტები, კათეტერი და ბევრი ისეთი საშუალება, რაც თქვათ ჭირდება რამაზის. ხელი მაქვს ჩაქნეული ხოლმე. ამჯერ ყოფილა მაგისის ფიფიქრია ხოლმე. სოციალური კონდე ოქტომბრიდან ეგეც მოგვიხსნეს და გამგეობის იქ სოციალური აგენტმა ასე მითხრა. თუ ვერ ვულით ქალბატონო, ჩააბარეთო. სად ჩავაბარო? მე ვუთხარი 13 წელია ვული ჩემშვით, ახლა ვის ჩავაბარო, სად ჩავაბარო? ჩვენ ერთად უნდა მიყოთ და როგორც ვართ, ისე ვიქნებით ბოლომდე. რო დავფიქრდები ხოლმე, ოპტიმისტი ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ამ ყველაფრის გათვალისწინები და შეყურე უკვე პესიმისტი ვხდები ხოლმე, რომ აღარაფრის იმედი არ მაქვს ხოლმე, როცა მარტო ვეჯახებით ამ ცხოვრებას.